ფსალმუნი წიგნი პირველი. ფსალმუნი პირველი. ნეტარია კაცი, რომელიც არ მისდევს უხდოდ არჩევას, ცოდვილთა გზას არ ადგას და არ ზის წავყიათა საკრებულოში. არამედ იახვე უფლის რჯულშია მისი მისწრაფება და მის რჯულზე ფიქრობს იგი დღე და ღამ. და იქნება იგი წყლის ნაკადებთან დანერგილ ხესავით თავის დროზე რომ იძლევა ნაყოფს და ფოთოლი მისი არ ჭკნება და ყოველივეში, რასაც იქს წარმატებულია. უღმერთონი კი ასე არ არიან, მზეს წააგვანან ქარისაგან აღგველს. ამიტომ ვერ წამოიმართებიან უღმერთონი სასამართლოში, ხოლო ცოდვილი მართალთა კრებულში, რადგან იახვე უფალმა უწყის მართალთა გზა, უღმერთოთა გზა კი წარიხვეტება. ფსალმუნი მეორე. რატომ ბობოქრობენ ხალხები და ესწრაფიან ერები ამავოებას? ამ ქვეყნიური მეფეები ამხედრებულან და შეთქმულან წარჩინებულნი იახვე უფლის წინააღმდეგ და მის ცხებულზე გალაშქრებულან. დაუგლეჭთ მათ სადავეებს და მოუშორებთ მათ ხუნდებს. კვიდრი ზეცისა გაიცინებს და უფალი აბუჩად აიგდებს მათ. მაშინ ეტყვის მათ თავისი რიცხვი და თავისი გულის წყრომით შეადრწმუნებს. მე ვაკურთხე მეფე ჩემი სიონზე, ჩემს წმინდა მთაზე. გიამბობ უფლის კანონმდებლობას. იახვე უფალმა მითხრა, ძე ხარ ჩემი დღეს გშობე შენ. თხოვე და მოგცემ ხალხებს სამკვიდროდ, ხოლო ქვეყნის კიდეებს სამკვიდრებლად. შენ დალეწავ მათ რკინის კვერთხით, მეთუნის ჭურჭელივით დაამსხვრევ. ახლა კი გონსმოდით მეფენო, განისწავლენით ქვეყნის საჯულნო. ემსახურეთ იახვე უფალს შიში და შეჰყაყალეთ თოლვით. ეამბოროთ ძეს რომ არ განრისხდეს იგი და არ დაიღუპოთ გზაში, რადგან მალე აღიგზნება რისხვა მისი, ნეტარას ყველა ვინც მასია მინდობილი. ფსალმუნი მესამე. ფსალმუნი დავითისა, როცა გაურბოდა თავის ძეს აბესალომს. იახვე უფალო, როგორ მომრავლდნენ ჩემი მტრები, ჩემს წინააღმდეგ აღდგა მრავალი. ბევრი ეუბნება ჩემს სულს, არ არის მისთვის შემწეობა ღვთისმიერი. და შენო იახვე უფალო, ჩემი ფარი ხარ. ჩემი დიდება და ამაღლებელი ჩემი თავისა. ჩემი ხმით მოუხმობ იახვე უფალს და ის მიპასუხებს თავისი წმინდა მთიდან, სელა. წვები ვიძინებ და ვიღვიძებ, რადგან იახვე უფალის შემწია ჩემი. ვერ შემაშინებს სიმრავლე ხალხის გარს რომ მერტყმიან ყოველი მხრიდან. აღსდგ იახვე უფალო, მიხსენი ჩემო ღმერთო, რადგან შენ ულეწავ ყბებს ყველა ჩემ მტერს. ბოროტეულებს უმუსრავ კბილებს. იახვე უფლისაგან არის ხსნა და შენი კურთხევა შენს ერზე, სელა. ფსალმუნი მეოთხე. გუნდის ლოტბარს დავითის საგალობელი ფსალმუნი. მიპასუხე ოდეს მოგიხმობ ჩემი სიმართლის ღმერთო, შევიწროების ჟამს შენ მასდევდი გასაქანს. შემიწყალი და ისმინე ჩემი ლოცვა. შვილნო კაცისა, როდემდე იქნება ღირსება ჩემი დამცირებული? როდემდე გეყვარება თამავება და ეძიებ ციყალბეს, სელა. უწყოდეთ რომ ამოირჩია იახვე ღმერთმა წმინდა, იახვე უფალი ისმეს ოდეს მოუხმობ მას. წოდეთ და ნუ შესწოდათ, გულში იზრახეთ თქვენ საწოლებს და იყუჩეთ. შესწირეთ შესაწირავების სიმართლისა და ღმერთ იახვე უფალს მიენდეთ. მრავალნი ამბობენ, ვინ გვიჩვენებ ჩვენ სიკეთეს? გადმოგვაფინეს შუქი შენი სახისა, იახვე უფალო. შენ მიეცი სიხარული ჩემს გულს უფრო მეტი, ვიდრე მათია პურის და მაჭრის სიუხვისას. შვიდად დავწვევი და დავიძიებ, რადგან შენ იახვე უფალო, მხოლოდ შენ მამყოფებ უშიშრად. ფსალმუნი მეხუთე. ლოტბარს სალამურზე დავითის ფსალმუნი. ჩემი ნათქვამი ყურად იღე იახვე უფალო, ჩასვდი ჩემს გულის თქმას. ისმინე ჩემი ღაღადი, მეუფეო ჩემო და ღმერთო ჩემო, რადგან შენს მიმართ ლოცულობ. იახვე უფალო, დილდილობით მოისმინე ჩემი ხმა, დილა ადრიან შევემზადები შენთვის და დაგალოდები. რადგან არ ახარ ბოროტების მოყვარული ღმერთი, ბოროტება ვერ დაისადგურებს შენთან. ვერ დადგებიან ქედმაღანი შენს წინაშე, შენ გძულს ყველა ვინც უსამართლობის ჩამდენია. შენ დაღუპავ სისრულის მთქმელ, სისხლისმელი და მაუხრებელნი კი წავლენ შენგან იახვე. ხოლო მე შენი უხვი წყალობით მოვალ შენს სახლში, ვეთაყვანები შენს წმინდა ტაძარს შენ და მიშიშით. იახვე უფალო, მატარე შენი სიმართლის გზით ჩემი მტრების გამო, გაასწორე შენი გზა ჩემს წინაშე. რადგან არ არის ჭეშმარიტება ბაგეთა მათთა, ბილწია მათი შიგნეულობა, მათი ხორხი ღია საფლავია, მათი ენები გლესაობენ. განსაჯე ისინი ღმერთო, დაეცრენ თავიანთი ზრახვების გამო. თავიანთი ცოდვების სიმრავლისათვის მოიშორე ისინი, რადგან აღსდგენ შენს წინააღმდეგ. და გაიხარონ ვინც შენზეა მონდობილი, იმხიარულონ უკუნისამდე. და დაიცავ მათ და გაიხარებენ შენითვისაც შენი სახელი უყვარს, რადგან შენ აკურთხებ მართალს, იახვე უფალო, შენი წყალობით შემოსავ როგორც ჯავშნით.
ფსალმუნი მე-6. რვა ძალიან საკრავზე საგალობელი. გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო, შენი გულისწყრობით ნუ მომხილებ და შენი რისხვით ნუ დამსჯი. შემიწყალე იახვე უფალო, რადგან უძლური ვარ. გამკურნე იახვე უფალო, რადგან შეძწუნდნენ ჩემი ძვლები. ჩემი სული შედეწუნებულია და შენ იახვე უფალო, როდემდე? შემოbrunდი იახვე უფალო, გადაარჩინე ჩემი სული, მიხსენე შენი წყალობისათვის, რადგან არ არის შენი გახსენება სიკვდილში. ვინ შეგასხამს შავეთიდან ქებადიდებას? მოვიქანცე ჩემი ვაებით, ყოველღამ ვან ჩემს საწოლს წრემლებით, ვალტობ ჩემს სარეცელს. დაიშრიტა წუხილით ჩემი თვალი, გადმომწვიდა ყოველთა მტერთა გამო. გამშორდით ყოველი მოქმედი უსამართობის, რადგან ისმინა იახვე უფალმა ჩემი გოდების ხმა. ისმინა იახვე უფალმა ჩემი ვედრება, იახვე უფალი შეიწყნარებს ჩემს ლოცვას. გაწმილდებიან და საშინად შეზწუნდებიან, ყოვანი მტერნი ჩემნი, უკუ იქცევიან და შერცხვებიან მეხსეულად. ფსალმუნი მე-7. გალობა დავითისა, ბენიამინელი ქუშის სიტყვების გამო რომ უმღერა უფალს. იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, შენზე ვარ მოდობილი, მიხსენი ყველა მდევნერისაგან და გადამარჩინე. რათა არ დაგრიძოს ვითარცა ლომან სული ჩემი და დალეწოს და არ იყოს მხსნელი. იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, თუ რამ გავაკეთე, თუ უსამართლობა გამოვიდა ჩემი ხელიდან, თუ ჩემთვის შვიდობის მსურველს ბოროტებით გადაუხადე და გავაგდე თუნდაც მტერი ჩემი ხელცარიელი, დაედევნოს მტერმა სული ჩემი და წამოეწიოს, დედამიწაზე დაანარცხოს სიცოცხლე ჩემი და მტრადაქციოს ღირსება ჩემი. სელა. აღზრდი იახვე უფალო, შენი რისხვით ამაღლდი გულისწყრომით ჩემს მტრებზე, გამოიღვიძე ჩემთვის სამართალზე, რომელიც შენ დადემცნებად. გარშემო გეხვევა გუნდი ხალხთა მის ზემოთ ამაღლდი მწვერვალზე. იახვე უფალი განსჯისერებს, განვიკითხე იახვე უფალო, ჩემი სიმართლით და უბიწოებით, რომელიც ჩემშია. შეწყდეს ბოროტება ბიწიერთა, ხოლო მართალი გაამართლე, რადგან შენ ახარ გულისა და ზრახობის შემოწმებელი ღმერთო მართალო. ჩემი ფარი უპყრია ღმერთს, გულ მართალთა მხსნელს. ღმერთი მართალი მსაჯულია და ღმერთი რისხვის მრქვეველი ყოველდღე. მახვილს გალესავს, თუ არ მორჯულდა, მშვიდს მოზიდავს და დაუმიზნებს. მომაკვდინებელი იარაღი გაამზადა მისთვის, ისრებს წარმართავს მდევნელთა მიმართ. აჰა, ჩაესახება სიმრუდე, დაორსულდება უკუღმართობი და შობს სიცრუეს. ორმოდ ხარა და ღრმა დამოკვეთა, სხვისთვის გაამზადა ორმოდ და თვითონ ჩავარდა. მისი ავგულობა მის თავზე დატრიალდება და მისი ბოროტება მის თხემზე დაეცემა. ვადიდებ იახვე უფალს მისი სიმართლით და უგალობებ უზენაესი იახვე უფლის სახელს. ფსალმუნი მე-8. გუნდის ლოტბარს, გათითის ხმაზე, ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო, ჩვენო ბრძანებელო, რაოდენ დიდია შენი სახელი მთელს ქვეყანაზე, ცათაზე მოწვდება შენი დიდება. ჩვილთა და ძუძუმწოვართა ბაგებიდან დაამტკიცე ციხე ბურჯი შენი მტრების წინააღმდეგ, რათა დაგედუმებინა შენი მტერი და შურის მგებელი. როცა შევხედავ შენს ცას, შენი თითების ნამოქმედარს, თვარესა და ვარსკვლავებს, რომლებიც დააფუძნე, რა არის კაცი რომ იხსენიებ, ან ძე ადამიანისა რომ ყურადღებას აქცევ? ბეროდ არ დაგემცირებია იგი ანგელოზზე დიდება და ღირსება დაადგე გვირგვინად. გააბატონე იგი შენი ხელის ნამოქმედარზე, ყოველივე მას დაუმორჩილი. ყველა პირუტყვი, წვრილფეხა და მსხვილფეხა და ასევე ნადირი ველისა, ფრინველი ცისა და თევზის ზღვისა და ყოველივე წყლის ბილიკებით რომ მოძრაობენ. იახვე უფალო, ჩვენო ბრძანებელო, რაოდენ დიდია შენი სახელი მთელს ქვეყანაზე. ფსალმუნი მე-9. გუნდის ლოტბარს ძის სიკვდილზე, ფსალმუნი დავითისა. გადიდებს შენ იახვე უფალო მთელი გულით, ვილაპარაკებ შენს სასწაულებს. ვიმხევლებ და ვილხენ შენით უმღერ შენს სახელს უზენაესო. ოდეს მოიქცევიან ჩემი მტრები უკან, მარცხს განიცდიან და დაიღუპებიან შენს წინაშე. რადგან შენ გაარჩიე ჩემი დავა და სამართალი, დაბრძანდი ტახტზე სიმართლის მსაჯულო, განრისხდი ერებზე, მოსპე ბოროტი მათი სახელი ამოშალი უკუნითი უკუნისამდე. მტერი გაქრა, გაპარტახდა სამუდამო და შენ დააგრე ქალაქები, მათთან ერთად მოისპო მათი ხსენება. ხოლო იახვე უფალი იარსებებს უკუნისამდე, მან მოამზადა სიმართლისათვის თავისი ტახტი და ის სიმართლით განჯის სოფლიოს, გაასამართებს ხალხებს სისწორით. იახვე უფალი იქნება ჩაგრული შემწე და დასაყრდენი გაჭირების ჟამს. შენ მოგენდობიან შენი სახელის მცოდნენი, ვინაიდან არ მიატოვებ იახვე უფალო შენს მაძიებლებს. უგალობეთ იახვე უფალს სიონის მკვიდრს, აუწყეთ მისი საქმენი ერებს. რადგან იძიებს მათ სისხლს, გაიხსენებს მათ არ დაივიწყებს ტვირთმძიმეთა გოდებას.
შემეწყალე იახვე უფალო, იხილე ჩემი შეჭირება ჩემი მტრებისგან, აღმამაღლე სიკვდილის კარიბჭიდან, რათა განვაცხადო ყოველი შენი ქება, კარიბჭეში სიონის ასულისა, ვილხინო შენ მიერი შველით. ჩაცვიდნენ ერები თავიანთ ამოთხრილ ორმოში, მათ გამზადებულ ბადეში გაება მათი ფეხი. ცნობილია იახვე უფალი სიმართლის მოქმედი, ბოროტი გაება თავისი ხელით დაგებულ მახეში, სელა. დაუბრუნდებიან ბოროტნი ჯოჯოხეთს ყველაერი ვინც დაივიწყა ღმერთი. სამუდამოდ არ იქნება დავიწყებული ღატაკი, სამარადისო დაკარგული უპოვართა იმედი. აღსდე იახვე უფალო, ნუ იმსდავრებს კაცი, და გასამართლენ ერები შენს წინაშე. იახვე უფალო, შიშიძარი დაეცი მათ, და შეიტყონ ერებმა რომ კაცუნები არიან ისინი, სელა. ფსალმუნი მეათე. რატომ დგახარ იახვე უფალო შორს, თვალს მარიდებ გაჭირები ჟამს, ამპარტანობით დევნის ბოროტი ღატაკს. შეპყრობილნი არიან მზაკრობით, რომელიც გარიზრახეს. რადგან ტრაბახოს ბოროტი თავისი სულის ავხორცობით, ხოლო ანგარების მოყვარული უარყოფს იახვე უფალს. ბოროტი თავისი ქედმაღლობით უგულებელს ყოფს, მისი აზრით არ არსებობს ღმერთი. გამარჯვებულია მისი გზა ყოველ ჟამს, მიუწვდომელია შენი სამართალი მის დამე. თავის მტრებს სული შებერვით ამარცხებს, თავის გულში ამბობს, არ წავ ბორძიქტები თაობიდან თაობამდე არ შეხვდება ზიავე. მისი პირი სავსეა წყევით, თაღლითობით და სიცრუით, მისი ენა სიმრუდე და უკუღმართობაა. ჩასაფრდება ეზოს უკან, სამალავიდან მოკლავს უდანაშაულოს, მისი თვალები საწყლებს უთვალთვალებენ. დაუდარაჯდება საფარში, როგორც ლომის შამბნარში ჩაუსაფრდება საწყალს მოსატაცებლად, მოიტაცებს ოდეს მოაწყვდეს თავის ბადეში. მოიზნიქება გაწვება და საწყლებს თავის ბრჭყალებში მოაქცევს. თავის გულში ამბობს, დაივიწყა ღმერთმა თავის სახე დამალა, რომ არ იხილოს არასოდეს. აღსდე იახვე უფალო, ღმერთო, აღმართე ხელი, ნუ დაივიწყებ ჩაგრულებს. რა დურგულებელყო ბოროტმა ღმერთთა გულში თქვა, შენ არ მოგკითხავ? უმზერ შენ, ვინაიდან ხედავ წყენასა და შევიწროებას, რათა სამაგიერო გადაუხადო შენი ხელით, შენ განდობს თავს ჩაგრული, შენ იყავ ობლის შემწე. გადაამწყვრე ბოროტის საუკეთურის მკლავი, რომ ეძიონ მისი ბოროტება და ვერ იპოვონ. იახვე უფალი არის ხელმწიფე უკუნითი უკუნისამდე, განქარდებიან წარმართნი მისი ქვეყნიდან. იახვე უფალო, მოუსმინე მორჩილთა ნატვრა, მოისმინენ მორჩილთა ნატვრა, შეამზადე მათი გული, მიაპყარყური. გაუსამართლე ობოლს და ჩაგრულს, რომ აღარ დევნონ კაცთაგანი ამ ქვეყანას. ფსალმუნი მე-11. გუნდის ლოტბარს დავითისა. იახვე უფალზე ვარ მინდობილი, როგორ ეტყვით ჩემს სულს, გადაიხვეწე ჩიტივით თქვენს მთებში. რადგან აგერ ბოროტნი მოზიდავენ მშვილდს, ლარზე მიამაგრებენ ისარს, რომ სიბნელიდან ეცროლონ გულმართლებს. თუ საძირკვლები დანგრეულია მართალმა რაქნას, იახვე უფალი თავისწმინდა ტაძარშია, ცაშია იახვე უფლის ტახტი. მისი თვალები იმზირებიან, ქუთუთოები ამოწმებენ ადამიანის შვილებს. იახვე უფალი გამოცდის მართალსა და ბოროტს, ხოლო ძალადების მოყვარელი ზურს მის სურს. აწვიმებს ცოდვილთ და ზედა ცეცხლსა და გოგირს და ქარბორბალა ხვედრია მათი. რადგან მართალია იახვე უფალი, უყვარს სიმართლე, გულწრფელი იხილავს მის სახეს. ფსალმუნი მე-12. დავითის საგალობელი 8 ძალიან საკრავზე გუნდის ლოტბარს. მიხსენი იახვე უფალო, რადგან აღარ არსებობს ღვთისმოსავი, რადგან გამქრალან ჭეშმარიტნი კაცთა მოდგმიდან. ტყუილს ეტყვიან ერთი მეორეს, ქლესა ტუჩებით ორპილურად ლაპარაკობენ. მოსპობს იახვე უფალი ქლესა ბაგეებს, გოროზად მოლაპარაკე ენებს, რომელიც ამბობენ, ჩვენი ენებით ვიმძლავრებთ, ბაგენი ჩვენთანაა, ვინ გვიბატონებს? რადგან ღარიბები ძლიერ კვნესიან და ჩაგრულნი გმინავენ, აღუდგები ამბობს იახვე უფალი, აღმოუჩენ შველას, ვისაც იგი სურს. იახვე უფლის სიტყვები წმინდა სიტყვებია, მიწის ქურაში გაწმენდილი ვერცხლი, 7 ჯერ გადახალისებული. იახვე უფალო, შენ შეინახავ მათ, დაიცავ ამ თაობიდან უკუნისამდე. ირგვლივ მიმოდიან ბოროტინა კი ამაღდნენ უღირსნი კაცთა მოდგმიდან. ფსალმუნი მე-13. გუნდის ლოტბარს, ფსალმუნი დავითისა. როდემდე დამივიწყებ იახვე უფალო სამუდამოდ, როდემდე იქნები პირმიქცეული ჩემგან, როდემდე ვინახოს რახვანი ჩემს სულში, ნაღველი ჩემს გულში ყოველდღიურად, როდემდე აღზევდება მტერი ჩემზე, მომხედე მიპასუხე იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, მოვფინე სინათლე ჩემს თვალებს, რომ არ დავიძინოს ასეკვდილოდ. თორემ იტყვით ჩემი მოძულე, დავძლია იგი. გაიხარებენ ჩემი მტრები თუ წავბორძიქტი, ხოლო მე შენი წყალობის იმედი მაქვს, შენი ხელით იხარებს ჩემი გული. უგალობებ იახვე უფალს, ჩემს კეთილის მყოფელს. ფსალმუნი მე-14. ლოტბარს დავითისა. თქვა უგუნურმა თავის გულში, არ არის ღმერთი. გაირყვნენ სისაძაგლე ჩაიდინეს, არავინ არის კეთილის მქმნელი.
იახვე უფალმა ზეცით გადმოხედა ადამიანთა შვილთ, რომ დაინახა თუ არის ვინმე ჭკვათამყოფელი, ღმერთს რომ ეძიებს. ყველა მოარყო ერთიანად საძულონი გახდნენ, არ არის ქმნელი კეთილისა, ერთიც არ არის. ნუ თუ ვერ შეუგრიათ უკანონოების ჩამდეთ, ჩემი სისხლის მჭამელთ, პურს რომ ჭამენ და იახვე ღმერთს არ უხმობენ? იქ შეგრძნენ შიშით, რადგან ღმერთი მართალთა თაობაშია. თქვენ დასცინეთ ჩევა საწყისას, რა კი იახვე ღმერთია მისი მფარველი. ოხ, რომ მოვიდოდეს ხსნა ისრაელზე, როცა იახვე უფალი შინ დააბრუნებს თავის ხალხს, როგორ მოიხენს იაკობი, როგორ გაიხარებს ისრაელი. ფსალმუნი მე-15, ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო, ვინ დაისადგურებს შენს კარავში? ვინ დამკვიდრდება შენს წმინდა მთაზე? ვინც უმციკლოდ დადის სიმართლის მოქმედებით ჭეშმარიტებას ლაპარაკობს თავის გულში. ვინც არავის გაჭირავს თავისიანი, ცუდს არ გაუკეთებს მოყვალს და აუგს არ იტყვის ახლობლებზე. ვის თვალშიც დამცირებულია საზიწყარი, ხოლო იახვე ღვთის მოშიშებს პატივს სცემს. ვინც დაიფიცებს თავის აზიანო და არ შეცვლის. ვინც ფულს ვახშით არ გასცემს და ქრთამს უდანაშაულოზე არ აიღებს. ამის მოქმედი არასოდეს წაფორხილდება. ფსალმუნი მე-16, ძეგლის წერა დავითისა. დამიფარე ღმერთო, რადგან შენზე ვარ მონდობილი. მე უთხარ იახვე უფალს, შენ ხარ ჩემი ბატონი, ჩემი სიკეთე შენს გარეშე არ არსებობს. წმინდებთან, რომლებიც დედამიწაზე არიან და ძლიერებთან არის ყველა ჩემი სურვილი. დარდი გაუმრავლეთ, ვინც უცხო კერპებისგან ისრაფის, მე არ ვასხურებ მათ სისხლიან შესასხურებელს და არ მოვიტან პირზე მათ სახელს. იახვე უფალი ჩემი მემკვიდრეობისა და თასის ნაწილია. შენს ხელშია ჩემი ხვედრი. ჩემი მამულები მშვენიერ ადგილებში მერგო, სამკვიდროც მოსაწონია ჩემთვის. ვადიდებ იახვე უფალს, რომ დამარიგა, ხამხამობით მწვდიან ჩემი გულის თქმანი. წარმოვიდგენ იახვე უფალს ჩემს პირდაპირ მუდამ, რადგან ჩემს მარჯვნივ არის. არ დავეცემი, ამიტომ გაიხარა ჩემმა გულმა და იხინა ჩემმა სულმა. ჩემი ხორციც მოისვენებს იმედნეულად. რადგან შენ არ დაუტევობ ჩემს სულს ჯოჯოხეთს, გასახწნად არ გაიმეტებ შენს წმინდას. გზა ცხოვრებისას სისავსე სიხარულის შენი სახის წინაშე. მეტარება შენი მარჯვენით უკუნისამდე. ფსალმუნი მე-17, ლოცვა დავითისა. ისმინე იახვე უფალო, სიმართლე ყური მოაპყარ ჩემს ხალხს, გაიგონე ჩემი ლოცვა უბიწო ბაგეებიდან. შენგან გამოვა ჩემი სამართალი, შენი თვალები განჭორდნენ სწორად. შენ გასინჯე ჩემი გული, მომინახულე ღამით, გამომცადე ვერაფერს იპოვე. არ განუდგება ჩემი პირი განზრახვას ჩემსას. ადამიანურ მოქმედებაში თავს ვიცადი უკუღმართი გზებისაგან, შენთა ბაგეთა სიტყვის თანახმად. გაამაგრე ჩემი ნაბიჯები შენს გზაზე და არ გადაუხიონ ჩემმა ტერფებმა. მე მოგიხმობ, რადგან მომისმენ ღმერთო, ყური მომაპყარ, მოისმინე ჩემი სიტყვები. გვიჩვენე შენი გასაოცარი წყალობა, რომელიც იხსნის შენს მოიმედეთ შენი მარჯვენით მათს მოშუღართაგან. შემინახავ თვალის ჩინივით შენი ფრთების ჩრდილქვე შემიფარე. ბოროტდაგან, რომელიც თავს მესხმიან, მტრებისაგან გარს რომ მერტყმიან, სულის ამოსახდელად. ისინი ქონში ჩაიკეტნენ, მათი ბაგეები ამ პარტავანობით ლაპარაკობენ. ყოველ ნაბიჯზე აც გარს გვერტყმიან, გვითვალთვალებენ, რათა ძირს დაგვრცენ. ისინი წააგვანან ლომს, მსხვერპლი რომ წყურიან და ლომის ბოკვეს საფარში მჯდომარეს. იახვე უფალო, წინ გადაუტეკი, დააჩუქე, გადაარჩინე ჩემი სული ბოროტისაგან შენი מחვილით. იმ კაცებისაგან შენი ხელით, იახვე უფალო, ამ ქვეყნიური კაცებისაგან, რომელთაც წილი სიცოცხლეში აქვთ, რომელთა მუცლებს ავსებს შენი საგანძურებიდან, რათა გაძღნენ მათი შვილები და ნარჩენი თავიანთ ბავშვებს დაუტოვონ. მე სიმართლით ვიხილავ შენს სახელს, გავძღები გამოღვიძებისა შენი სახების მზერით. ფსალმუნი მე-18, გუნდის ლოტბარს, იახვე უფლის მსახურის დავითისა. რომელმაც წარმოთქვა უფლის მიმართ სიტყვანი ამ გალობისა იმ დღეს, როცა იახვემ გადაარჩინა ყველა თავისი მტრისა და საულის ხელთაგან და თქვა: შეგიყვარებ იახვე უფალო, სიმტკიცევ ჩემო, იახვე უფალო, კლდევ და სიმაგრევ ჩემო, დამხსნელო ჩემო, ღმერთო ჩემო, ჩემი კლდეხა თავშესაფარი, ფარო ჩემო და დამხმარეო, საყდენო ჩემო. ქებით მოვუხმობ იახვე უფალს და მტრებისაგან გადავრჩები. გარს შემომერტყა სიკვდილის ხვია და შემაძწუნეს ნაკადებმა უკუღმართებმა. შუა მოვეკეთ ბორკილებში ჯოჯოხეთისა და წინ სიკვდილის ხაფანგები გადამეღობა. გაჭირებაში უხმობდი იახვე უფალს და ღმერთსა ჩემსა მოუწოდებდი. ისმინა ხმა ჩემი თავისი სახმელიდან და მისვდა მის ყურს ჩემი ღაღადი. შეძრწუნდა და შეირყა დედამიწა, შეკრტნენ თათაფუძენი, შეძრწუნდნენ, რადგან განრისხდა იგი.
აღმოხდა კვამლი მის რისხვისა, ცეცხლი მომსროლი მის ბაგეთაგან, ნაკვერცხლები აღმოენთნენ მისგან. დახარა ცარი და გარდა მოვიდა და მის ფეხთა ქვეშ ნისლი უკუნი. ქერუბიმებზე ამხედრა და გაფრინდა და გაეშურა ქარის ფრთებით. წყდიადი თავის საფარო რედაქცია ქუფრ მძიმე ღრუბლებში შეეფარა. მისი პირის ბრწყინვალებით გაიფანტნენ ღრუბლები, სეტყვა და ნაკვერცხლები და დაიგრგვინა იახვე უფალმა ზეცაში და ზეციერმა გამოსცა ხმა თავისი სეტყვით და ნაკვერცხლებით. გაუშვა ისრები და მიმოფანტა და განაბნია ელვანი მრავალნი. და გამოჩნდნენ წყარონი წყალთა და გაშიშვდნენ ფუძენი სამყაროსი, შენს მრისხანე დაძახილზე იახვე უფალო, შენი პირის ქარის ქროლვაზე. გამომიწოდა ხელი სიმაღლიდან ამომიყვანა მრავალ წყალთაგან გამომიხსნა. დამიხსნა ძლიერი მტრისაგან და მოძულეთაგან ჩემზე ძლიერნი რომ იყვნენ. აღდგნენ ჩემს წინააღმდეგ ჩემი გაჭირების ჟამს და იახვე უფალი იყო ჩემი საყრდენი. გამომიყვანა გაშლის სივრცეზე მიშველა, რადგან უყვარ ვარ მე. მიზღო იახვე უფალმა ჩემი სიმართლით, ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე დამაჯილდოვა. ვინაიდან მიყვებოდი იახვე უფლის გზებს და არ ვცოდავდი ღმერთის წინაშე. ვინაიდან ჩემს თვალწინა ყველა მისი მცნება და მისი კანონებიდან არ გადამიხვევია. უცოდველი ვიყავი მის წინაშე და თავს ვიცავდი შეცოდებისგან. და მომიზღო იახვე უფალმა ჩემი სიმართლით, ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე მის თვალთა წინაშე. გულმოწყალეს წყალობით ექცევი, გულმართლას გულმართლად, ჭეშმარიტს ჭეშმარიტად ექცევი, უკუღმართს უკუღმართად. რადგან საწყალ ხალხს იხსნი და მედიდურ თვალებს ამდაბლებ. ამიტომ ანთებს ჩემს ლამპარს იახვე უფალი, ჩემი ღმერთი სინათლეთ მიქცევს სიბნელეს. შენით ვამარცხებ ლაშქარს და ჩემი ღმერთის შეწევნით გადავევლები გალავანს. უმციკლოა გზა ღვთისა, ხალასია სიტყვა იახვე უფლისა. ფარია იგი ყველასათვის, ვინც მას მიენდობა. რადგან ვინ არის ღმერთი გარდა იახვე უფლისა? ან და ვინ არის ბურჯი გარდა ჩვენი ღმერთისა? ღმერთი მიმატებს ძალა და სწორ გზას მაძლევს. ჩემს წვივებს ირმისა სამსგავსეს და ჩემს სიმაღლეებზე მაყენებს. ომს ასწავლის ჩემს ხელებს და რვალის შვილს ადრეკინებს ჩემს კლავებს. მომეცი ფარი შენი ხსნისა და შემეწია შენი მარჯვენით. განმადიდე შენი წყალობით. გამიფართოვე ნაბიჯი ჩემს ქვეშ და ჩემი წვივები აღარ წაბორძიკებულან. დავედევნები ჩემს მტრებს და წამოვიწევი და არ დაბრუნდები ვიდრე არ მოვსპობ. დავამარცხებ და წამოდგომას ვეღარ შეძლებენ. ჩემთა ფეხთა ქვეშ განართმებიან. და შენ შთამბერე ძალა საუმრად, მოდრიკე ჩემზე აღმდგარნით ჩემს ფეხქვეშ. ჩემს მტრებს ზურგი შენაბრუნებინე ჩემგან და მე ამოუწყვეთ ჩემს მოძულეებს. იღაღადებე და მშველელი არ ეყოლებათ იახვე უფლის მიმართ და არ უპასუხებს. გავაცამტვრებ როგორც ქარი მტვერს, გავთელავ როგორც ტალახს ქუჩაში. მიხსენი ხალხის დავისეგან დამაყენე ერთა უფროსად, ხალხი რომელსაც არ ვიცნობდი მემსახუროს მე. ყურის მოკვირთაც მორჩენი გახდებიან შენს წინაშე, ჩემს წინაშე. უცხო ტომები პირფელურად მომეპყრობიან. უცხო ტომები გაილებიან და ათრთოლდებიან თავიანთ სიმაგრეებში. უკვდავია იახვე უფალი, დიდებულია სიმაგრე ჩემი. და ამაღლდება ღმერთი ჩემი მშველელი. ღმერთი რომელიც შურს იძიებს ჩემთვის და მიმორჩილებს ერებს. ჩემო მხსნელო მტრებისაგან, შენ ამამაღლე მათზე, ვინც ამდგარია ჩემს წინააღმდეგ და უკეთური კაცისაგან მიხსენი. ამისთვის გადიდებ წარმართებში იახვე უფალო და შენ სახელს უგალობებ ამრავლებ შველას მეფისათვის და წყალობას თავისი ცხებულისათვის, დავითისა და მისის მოდგმისათვის საუკუნოდ. ფსალმუნი მე-19. გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა. ცანი ღაღადებენ ღმერთის დიდებას და მისთა ხელთა ნამოქმედებს გვამცნობს სამყარო. დღე-დღეა გადასცემ სიტყვას, ღამე კი ღამეს უმხელს აზრს. არც ენა უნდა და არც სიტყვა მათი ხმა ისოდმოდეს. მთელი დედამიწის ზურგზე გადის მათი ხაზი და სამყაროს კიდეებამდე აღწევს მათი სიტყვები. მზეს დაუდგა კარავი მათში. და ის ვითარცა ნეფე გამოდის საქორწინო გავალაკიდან. იხარებს ვითარცა გმირი გარბენას გზისას. ცათა კიდიდან არის მისი აღმოსავალი და მისი ბრუნვა მათი კიდეებამდე და ვერაფერი ემალება მის მხურვალებას. რჯული იახვე უფლისა სრულყოფილია, სულს განამტკიცებს, ცნება იახვე უფლისა ჭეშმარიტია, გააგონიერებს მიამიტებს. მართებულია იახვე უფლის ბრძანებანი გულს ახარებენ, ცნება იახვე უფლისა სპეტაკია, შუქს აძლევს თვალებს. შიში იახვე უფლისა წმინდა არის, მარადეული, იახვე უფლის განსჯანი, ჭეშმარიტნი მართალნი ერთობ. სასურველი არიან ოქროზე და თვით ბაჯაღლოზე მეტად და უტკბილესნი თაფლისა და გოლეულისა. და შენი მორჩილი მათით არის განათლებული. დიდია საზღაური მათი დაცვისათვის. ვინ გულისმახყოს შეცდომანი, განწმინდე მე დაფარულთაგან. ნებრი ეწოდებს განაშორე მსახური შენი, რათა არ გაბატონდნენ ჩემზე. მაშინ უმციკლო შევიქმნები და თავს დავახცევ დიდ ცოდვას. და იყოს შენთვის სასურველი სიტყვანი ჩემი პირისა და ზრახვანი ჩემი გულისა იახვე უფალო, ბურჯო და დამხსნელო ჩემო. ფსალმუნი მე-20. გუნდის ლოტბარს, ფსალმუნი დავითისა.
გისმინოს შენ იახვე უფალმა გაჭირვების დღეს. აღგამაღლოს შენ იაკობის ღმერთის სახელმა. გამოგიგზავნოს შემწეობა საწმინდრიდან და სიონიდან შეგამაგროს შენ. გაიხსენოს ყველა შენი შესაწირავი და მსუყედ ექმნეს სრულად დასაწველი შენ. სელა. მოგცეს შენ შენი გულისამი და აღგისრულოს ყოველი შენი განაზრახი. ვიმხიარულებთ რადგან გშველის და ჩვენი ღვთის სახელით დროშას ავაპრიალებთ. ყველა შენი სათხოვარი შეგისრულოს იახვე უფალმა. ახლა მივხვდი რომ იხსნა იახვე უფალმა ცხებული თვისი. თავისი წმინდა ზეციდან უპასუხებს მას თავისი ხსნელი მარჯვენის ძლიერებით. ზოგნი ეტლებით იქადიან და ზოგნი ცხენებით, ჩვენ კი ჩვენი ღმერთის იახვეს სახელს ვიხსენებთ. ისინი მოიდრიკნენ და დაეცნენ, ჩვენ კი წამოვდექი და წელში გავიმართეთ. იახვე უფალო, იხსენი მეფე ჩვენი და გვისმინე, როდესაც შემოგღაღადებთ. ფსალმონი 21, გუნდის ლოტბარს, ფსალმონი დავითისა. იახვე უფალო, შენი სიძდიერეთი ხარეს მეფე და შენი შველით მოილხენს მეტად. შენ შეუსრულე მას გულის ნატვრად და სათხოვარი მისთა ბაქეთა არ უყვაგდეს, სელა. რადგან მას შეხვდი კეთილი კურთხევით, თავზე დაადგე გვირგვინი წმინდა ოქროსი. სიცოცხლე გთხოვა და მიეცი მას დღეგრძელობა უკუნითი უკუნისამდე. დიდია ღირსება მისი შენი შემწეობით, დიდება და დიდ მშვენიერება მიანიჭე მას. შენ უბოძე მას კურთხევანი სამარადჯამოდ, ალხინე იგი სიხარული ჩვენს წინაშე, რადგან მეფე მინდობილი არის იახვე უფალზე და ზეციერის მოწყალებით არ დაეცემა. შენი ხელი მისვდება ყველა მტერს შენსას, შენი მარჯვენა განადგურებს შენს მოძულეებს. ცეცხლოვან თონეს დაამსგავსებ მათ შენი გამოჩენი ჟამს. იახვე უფალი თავისი რისხვით დასწვავს, ხოლო ცეცხლის შთანთქავს მათ. შენ მათ ნაშიერს წარხოც ქვეყნიდან და მათ მოდგმას ზეთაგან კაცდა. რადგან სიავე განიზრახეს შენს წინააღმდეგ, ბორო ძრახვიდან და ვერ შეიძდეს, ვინაიდან შენ უკვაქცევ მათ, შენ შვიდს მიმართავ მათი სახისაკენ. ამაღლე შენი ძალით იახვე უფალო, ჩვენ უმღერებ და უგალობებთ შენს ძლიერებას. ფსალმონი 22, გუნდის ლოტბა, ცისკრის აღმობრწყინებისას, ფსალმონი დავითისა. ღმერთო ჩემო, რად მიმატოვე, ელი ლამა აზავთანი, მე შემოგაღადებ, მაგრამ შორს არის ჩემი შველა. ღმერთო ჩემო, მოგიხმობ დღისი და არ მპასუხობ. ღამი და არ არის სიმშვიდე ჩემთვის. შენ კი წმინდაო, კვიდრობ ისრაელის ხოტბათა შორის. შენით იმედოვნებდნენ ჩვენი მამები, იმედოვნებდნენ და იხსენი კიდეც. შენ გევედრებოდნენ და გადარჩნენ შენით, იმედოვნებდნენ და არ გაწმილდნენ. მე კი მატლი ვარ და არა კაცი, საძრახისი ადამიანთა და საძულვერიელისა. ყველა ვინც მხედავს მე დამცინის, ფქირდავენ და თავს აქნევენ. იახვე უფალს მიენდო, მაშინ მანვე იხსნას. მანვე უშოლოს თავის სასურველს. რადგან შენ გამომიყვანე დედის მუცლიდან, დამამშვიდე დედის მკერდზე. შენით ვიმედოვნებდი დედის მუცლიდან, დედის წიაღიდან შენ ახარ ჩემი ღმერთი. ნუ გამშორდები რა კი ახლოა უბედურება, ხოლო შემწე არავინ არის. ირგვლივ მომადგნენ ჩემი ძლიერი მოზრები, ბაშანის ხარემარ კალი შემომარტყეს. პირი დააღეს ჩემს წინააღმდეგ ვითარცა ლომმა, მსხვერპლს დადევნებულმა და ბრდღვინავმა. ვითარცა წყალი დავიღვარე და დაიშანდნენ ჩემი ძვლები, ცვილს დაემსგავსა ჩემი გული, დადნა ჩემს გვამში. გამოიფიტა ჩემი ძალა ვითარცა თიხა, ენა სასაზე მიმეკრა და ჩამიყვანე სიკვდილის მიწამტვრამდე. რადგან გარ შემომეხვინენ მე ძაღლები, ბოროტთა ხროვა წრედ შემომერტყა. გამეხვრიტეს ხელნი და ფერხნი. მთელი ჩემი ძვლები დაითვლება, ისინი მიჭრეტენ ნიშნის მოგებით. ჩემს ამოსეს ინაწილებენ და წილს ყრიან ჩემს კვართზე. და შენ იახვე უფალო, ნუ დამშორდები, სიმძლავრე ჩემო, ჩემ და შემწედ გამოეშურე. გადაარჩინე ჩემი სული მახვილისაგან და ძაღლთაგან ჩემი სიცოცხლე. მიხსენი ლომის ხახისაგან და მარტორქის რქისგან. ჩემს ძმებს მოუთხრობ შენ სახელს კრებულთა შორის შეგაქებ შენ. იახვე უფლის მოშიშნო, ადიდეთ იგი, პატივის წეს იაკობის მთელმა მოდგმამ და გეშინოდეთ მის წინაშე ისრაელის მთელო მოდგმამ. რადგან არ დაამცირა მან და არ უგულებელყო ტანჯვა გლახაკისა და არ მოარიდა პირი თავისი და უსმინა მას როცა მოუხმობდა. მინდა შეგასხა ხოტბა მრავალ კრებულში, მისთა მოშიშთა წინაშე გადავიხდი აღთქმოს. ჭამონ ღატაკ და გაწყნინ ადიდონ იახვე უფალი, მისმა მაძიებლებმა სამარადჯამოდ იცოცხლონ თქვენმა გულებმა. გაიხსენებენ და იახვე უფალთან დაბრუნდებიან ქვეყნიერების ყველა კიდანი და თაყვანს ცემს ყველა ტომი ხალხებისა.
რადგან იახვე უფალს შვენის მეფობა და ის არის ხალხთან ბრძანებელი. ჭამს და თაყვანს სცემს ამ ქვეყნის ყველა გათქვირებული, მის წინაშე ქედს მოიხრის ყველა, ვინც მტრად უნდა იქცეს, ვისაც არ ძალუს თავისი სულის გადარჩენა. შთამომავლობა ემსახუროს მას, მოუთხრობს თაობებს უფლის შესახებ. მოვლენ და მოუყვებიან მის სიმართლეს ხალხს, ახალ შობილს, რაც მოიმოქმედა უფალმა. ფსალმუნი 23, ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალი ჩემი მწყემსი, არაფერი არ მომაკლდება. ხასხასა მოლზე დამასვენებს და წყნარ წყლებზე წამიწვება მე. სულს დამიწყნარებს სიმართლის კვალზე დამაყენებს თავისი სახელის გულისათვის. შავეთის ველზეც რომ ვიარო, ბოროტებისა არ მეშინია, რადგან შენ ახარ ჩემთან. მან უგეშებენ შენი კვერთხი და შენი საყრდენი. ტაბლა ჩემს წინაშე ჩემს მტერთა თვალწინ ზეთის ცხეს ჩემ თავს. სავსეა თასი ჩემი პირთამდე. ასე სიკეთე და წყალობა დამდევს კვალ და კვალ მთელი სიცოცხლე და დამკვიდრდები იახვე უფლის სახში დღენი მრავალნი. ფსალმუნი 24, ფსალმუნი დავითისა. იახვე უფლისა არს არის ქვეყნიერება და სავსება მისი, სამყარო და მისი მკვიდრნი, რადგან ზღვებზე დააფუძნა მან იგი და მდინარეებზე მოაწყო იგი. ვინავა იახვე უფლის მთაზე, ან ვინ დადგება მის წმინდა ადგილზე, ვისაც ხელები სუფთა აქვს და გულის პეტაკი, ვინც მიუწვდომელს არ წაპოტინებია და ყალბად არ დაუფიცავს. ის მიიღებს კურთხევას იახვე უფლისაგან და წყალობას თავისი ხსნელი ღმერთისაგან. ეს არის თაობა მის მაძიებელთა, ვინც ეძიებს შენი სახის ხილვარს ღმერთო იაკობისა. მაღლა ასიეთ კარიბჭეებო, თავები ასწიეთ, აიწიეთ მარადიულნო კარნო, რომ შემოვიდეს მეფე დიდებისა. ვინ არის ეს მეფე დიდებისა? იახვე უფალი, მტკიცე და ძლიერი. იახვე უფალი, ომში ძლევა მოსილი. მაღლა ასწიეთ კარიბჭეებო, თავები თქვენი და აიწიეთ კარნო მარადნო, რომ შემოვიდეს მეფე დიდებისა. ვინ არის ეს მეფე დიდებისა? იახვე ძალთა, ცაბაოთ უფალი, ის არის მეფე დიდებისა. სელა. ფსალმუნი 25, ფსალმუნი დავითისა. შენსკენ აღვაპყარ იახვე უფალო სული ჩემი, ღმერთო ჩემო, შენით ვიმედოვნებ, ნუ შევრცხვები, ნუ იზეიმებს ტერი ჩემზე. ასევე ყველა ვინც შენით სასვოებს, ნუ შერცხვება, შერცხვნენ ამაოდ შემცოდონი. შენი გზები მაუწყი იახვე უფალო, მასწავლე შენი კვალი. წარმიძღ შენი ჭეშმარიტები და მასწავლე, რადგან შენ ახარ ღმერთი ჩემი ხსნისა, შენით ვიმედოვნებ ყოველ დღე. გაიხსენი იახვე უფალო წყალობა შენი და გულმოწყალება შენი, რადგან ისინი საუკუნოა. ცოდვანი ჩემი სიწაბუკის არ გაიხსნო და ბრალი ჩემი გამიხსენე შენი გულმოწყალებით, შენი სიკეთით იახვე უფალო. კეთილი არის იახვე უფალი და მართალი, ამიტომ ცოდვილთ აყენებს გზაზე. წაუძღვება თავდაბალ სამართალში და თავიანთ გზას ასწავლის მორჩილთ. ყველა გზა იახვე უფლისა წყალობაა და ჭეშმარიტება მის აღთქმათა და მცნებათა შემნახველთათვის. შენი სახელისათვის იახვე უფალო შემინდე ჩემი შეწოდება, რადგან დიდია იგი. ვინ არის კაცი მოშიში იახვე ღვთისა, მას გზას უჩვენებს ამოსარჩევად. მისი სული კეთილად განისვენებს და მისი მოდგმა დაიმკვიდრებს ქვეყანას. საიდუმლო იახვე უფლისა მოშიშთა მისი და თავის აღთქმას აუწყებს მათ. ჩემი თვალები მიმართულია მუდამ იახვე ღმერთისაკენ, რადგან იგი მახისაგან იხსნის ფეხთა ჩემთა. გადმომხედე და შემიწყალე მე, ვინაიდან მარტო და ბედუკო ღმართი ვარ. განივცო ტანჯვა ჩემი გულისა, მიხსენი ჩემი გაჭირვებიდან. შეხედე ჩემს ტანჯვას და დაქანცულობას და მაპატია ყველა ჩემი შეწოდება. შეხედე როგორ გამრავლდნენ ჩემი მტრები და საშინელის სიძულვილით ჩემი ძულეს მე. შენ დაიფარე ჩემი სული და დამიხსენი, ნუ შევრცხვები, რადგან შენ გესავ. უბიწოებამ და სიმართლენ დამიფაროს მე, რაგიღა შენი იმედით ვარ, იხსენი უფალო ისრაელი ყოველი მისი გასაჭირიდან. ფსალმუნი 26, დავითისა. გამსაჯე იახვე უფალო, რადგან ვიდოდი ჩემი სიწრფელით, უფალზე ვიყავ მინდობერი და არ წარუბოძიკდები. გამომცადე იახვე უფალო და შემამოწმე ბრძმეთში გამოვატარე შიგნეულობა და გული ჩემი, რადგან თვალწინ მიდგა შენი წყალობა და მივყვებოდე შენს ჭეშმარიტებას. არ დავმეგობრები ვარ სიცრუის მოყვარული და მზაკვრებთან არ მივალ. შევიძულე უკეთურთა ეკლესია და ბოროტთა გვერდით არ დავჯდები. ხელებს დავიბან უბიწოები და გარ შემოული შენ სამსხვერპლოს იახვე უფალო, რომ ვიღაღადო მადლობის ხმით და ყველა შენი საოცრება ვილაპარაკო. იახვე უფალო, შევიყვარე სავანეს შენის სახლისა და ადგილი კარავი შენი დიდებისა. ნუ მოსპობ ჩემს სულს ცოდვილთა გვერდი და ჩემს სიცოცხლეს სისხლის მსმელებთან, რომელთაც ხელთ აქვთ ბოროტება და მათი მარჯვენა სავსეა ქრთამით. ხოლო მე ვივლი უბიწოებით მიხსენი მე და შემიწყალე. სწორგზაზე დგას ჩემი ფეხი საკრებულოში ვადიდებ იახვე უფალს. ფსალმუნი 27, დავითისა. იახვე უფალი ჩემი შუქი არის და ხსნაა ჩემი, ვის შეუშინდე?
იახვე უფალი ბურჯია ჩემი სიცოცხლის, ვისგან შევძწუნდე? თუ დამესხმებიან თავს ბოროტნი, რათა შესანსლო ჩემი სხეული, ჩაგვრანი ჩემი და მტერნი ჩემი, თვითონვე წაბურძიკდებიან და დაეცემიან. თუნდაც ჯარმა რომ დაიბანაკოს ჩემს წინააღმდეგ, არ შეშინდება ჩემი გული, თუ ომი აღტყდა ჩემს წინააღმდეგ, მაინც იმედი მაქვს. ერთს ვთხოვდი იახვე უფალს, ამას ვებედრები, რომ დავემკვიდრო იახვე უფლის სახლში ჩემი სიცოცხლის მანძილზე, უმზერდე იახვე უფლის სიმშვენიერეს და მის ტაძარს ვიხილავდე. რადგან შემიფარავს იგი თავის კარავში გაჭირების ჟამს, დამამალავს თავისი კარვის სამალავში, კლდეზე ამამაღლებს. და ახლა მაღლა ავწევ თავს გარშემოხვეული მტრების მიმართ და შევწირავ მის კარავში მსხვერპლსა ქებისა, უმღერებ და უგალობებ იახვე უფალს. ისმინე იახვე უფალო ჩემი ხმა, როცა მოგიხმობ, შემიწყალი და მიპასუხე. შენგან ამბობს ჩემი გული, მოძებნეთ ჩემი სახე, შენ სახეს მოუძებნი იახვე უფალო. ნუ დამალავ შენ სახეს ჩემგან, რისხვით უკუაგდებ შენს მორჩილს. ჩემი შემწე იყავი უწინ, ახლა ხელს ნუ მკრავ და ნუ მიმატოვებ ღმერთო ჩემო მხსნელო. რადგან დამაგდო ჩემმა დედმამამ, ხოლო იახვე უფალი მიმიღებს მე. მიწინამწური იახვე უფალო შენს გზაზე და დამაყენე სწორ კვაზე ჩემი მტრების გამო. ნუ გადამცემ ჩემი მტრების სურვილისამებ, რადგან აღდგნენ ჩემს წინააღმდეგ, ცრუ მოწმენი და ბოროტებით სუნთქავენ. რომან მერწმუნახილვა იახვე უფლის სიკეთის ცოცხალთა ქვეყანაში, მიანდე იახვე უფალს გამხნევდი და გაამაგრე შენი გული და კონდეს იახვე უფლის იმედი. ფსალმუნი 22 დავითისა. შენ მოგიხმობ იახვე უფალო, ჩემო ბურჯო, ნუ დადუმდები ჩემთვის. ვაი თუ დადუმდე ჩემთვის და დავემგონო საფლავში ჩასულებს. ისმინე ჩემი მუდარის ხმა, როცა მოგიხმობ, როცა ხელებს ახუაფრობ შენი წმინდა ტაძრისაკენ. ნუ შემაერთე ბოროტებთან და სიყალბის ქმნელთან, რომელნიც მოყვასებთან მშვიდობიანად ლაპარაკობენ, გულში კი სიავე უდებთ. მიუძღე მათ თავიანთი ნაქნარისამებ და თავიანთი ბოროტ მოქმედებისამებ, მათი ხელის ნაქნარისამებ მიუძღე მათ და მათი ბოროტის საქმეებისამებ. რადგან არ ესმით მოქმედებანი იახვე უფლისა და მისთა ხელთა ნასაქმარი, ის დაანგრევს მათ და აღარ ააშენებს კვლავ. კურთხეულ არს იახვე უფალი, რომ შეისმინე ხმა ჩემი ვედრებისა. იახვე უფალი ბურჯია ჩემი და ფარი ჩემი, მისით სასუებს ჩემი გული და დამეხმარა და გაიხარებს ჩემი გული და ჩემი სიმღერით ვიტყვი მის ქებას. იახვე უფალი ბურჯია თავისი ხალხისა და თავისი ცხებულის ხსნელი ფარია. იხსენი შენი ხალხი და აკურთხე შენი სამკვიდრო, წემსე ისინი და მოამაღლე უკუნისამდე. ფსალმუნი 29, ფსალმუნი დავითისა. უძღვენეთ იახვე უფალს ღვთისშვილებო, უძღვენეთ იახვე უფალს ქება დიდება. უძღვენეთ იახვე უფალს მისი სახელის დიდება, თაყვანეთით იახვე უფალს წმინდა ბრწყინვალებით. იახვე უფლისა წყლებზე დიდების ღმერთმა დაიგრგვინა. იახვე უფლის ხმა იყო მრავალ წყალზე. ხმა იახვე უფლისა ძლიერებით, ხმა იახვე უფლისა ბრწყინვალებით, ხმა იახვე უფლისა დაამსხვრევს ნაძვებს და დაამსხვრევს ლიბანის ნაძვებს იახვე უფალი. და ათამაშებს მათ ხბოსავით ლიბანის და სირიონს მარტორქის შვილის მსგავსად. ხმა იახვე უფლისა გახვე ცეცხლის ალს, ხმა იახვე უფლისა უდაბნოს შეარყევს უფალი, იახვე უფალი კადეშის უდაბნოს. ხმა იახვე უფლისა უდღეურად მოაგებინებს ირმებს და გააშიშვლებს წყეებს და მისი ტაძარში ყოველივე ამბობს დიდება. იახვე უფალი იჯდა წარღვნის დროს და დაждდება იახვე უფალი ხელმწიფედ უკუნისამდე. იახვე უფალი ძალას მისცემს თავის ხალხს, იახვე უფალი აკურთხებს თავის ხალხს მშვიდობით. ფსალმუნი 30. ფსალმუნი ქება ტაძრის განახლებისა დავითისა. აქედან იწყება ორშაბათის ტეხილები. განგადიდებ შენ იახვე უფალო, რადგან მიხსენი და ჩემზე მტრები არ გაახარე. იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, მოგიხმე და შენ გამკურნე მე. იახვე უფალო, შენ ამოიყვანე სული ჩემი ჯოჯოხეთიდან და გამაცოცხლე, რომ საფლავში არ ჩავსულიყავ. უგალობეთ იახვე უფალს, მისო წმინდებო, ადიდეთ ხსენება მისი სიწმინდისა. რადგან წამიერია რისხვა მისი, ხოლო სიცოცხლე მისი სურვილით, ღამით გლოვა დაისადგურებს, ხოლო ცისკრის მხიარულება. და მე ვთქვი, ჩემი ნეტარების ჟამს არ დავეცემი უკუნისამდე. შენი სურვილით იახვე უფალო გადაარჩინე ჩემი მთა, დაფარე შენი სახე და შევძუწუნდი. შენ მოგიხმობ იახვე უფალო და ჩემს ბატონს შევევედრები. რა სარგებლობა იქნება ჩემს სისხლში, როდესაც საფლავში ჩავალ, განამ მტვერი შეგასხამს ხოტბას?
განა შენს ჭეშმარიტებას განაცხადებს? იახვე უფალო, მომისმინე და შემიწყალე იახვე უფალო, იყავი შემწე ჩემი. შენ ჩემი წუხილი როკვა და მიქციე, ძაძა გამხადე და სიხარულით შემოსე. ამისათვის გიგალობებს სული ჩემი და არ დადუმდება იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, შენ გადიდებ უკუნისამდე. ფსალმონი 31 გუნდის ლოტბარს ფსალმონი დავითისა. გევედრები იახვე უფალო, ნურც შევცხვენილ ვარ ნურასოდეს, შენი სიმართლით გამომიხსენ. მომაპყარ ყური შენი, სწრაფად გადამარჩინე, იყავ ჩემთვის კლდე ბურჯი, ციხე სიმაგრე ჩემს დასახსნელად. რადგანაც ჩემი კლდე და ბურჯი ხარ, შენი სახელის გულისათვის გზა მიჩვენე და გამიძეხი. გამომიყვანე მახისაგან, რომელიც ჩუმად დამიგეს, რადგან შენ ახარ სიმაგრე ჩემი. შენს ხელს შევავედრებ ჩემს სულს, შენ დამიხსნი იახვე უფალო, ღმერთო ჭეშმარიტო. შევიძულე კერპების დამცველები და მე მივენდე იახვე უფალს. ვილიხენ და ვიმხიარულებ შენი წყალობით, რადგან შენ იხილე ჩემი სისაწყლე, შეიცან ტანჯვა ჩემი სულისა. დარმიმეცი ხელსა მტერისას, ფართო დაამკვიდრე ფერხნით ჩემნი. შემიწყალი იახვე უფალო, რადგან მიჭირს. დაიშრიტა წუხილი თვალი ჩემი, სული ჩემი და მუცელი ჩემი, რადგან გაილია ნაღველში ჩემი სიცოცხლე და ჩემი წლები გლოვაში. დაუძლუდა ჩემი ძელა, ჩემი ცოდები და ჩემი ძვლები გაიხრწნა. ყველა ჩემი მტრისაგან შერცხვენილი შევიქენ და მეზობლებისაგან მეტად და საშიში ნაცნობთათვის. ვინც კი ქუჩაში დამინახავდა, გარბოდა ჩემგან. გულიდან ამომიგდეს ვითარც სამკვდარი, დამსხვრეულ ჭურჭეს ვემსგავსებოდი, რადგან მესმოდა ცილის წამება მრავალთა. შიშია ყოველი მხრიდან, ისინი შეითქმნენ ჩემს წინააღმდეგ, ჩემი სულის ამოხდა განიზრახეს. მე კი შენზე ვარ დაიმედებული იახვე უფალო, თქვი, შენ ახარ ჩემი ღმერთი. შენს ხელთ არის ჩემი დროჟამი, მიხსენით ჩემთა მტერთა ხელთაგან და ჩემთა მიმდევართა. უჩვენე შენი ბრწყინვალე სახე შენს მორჩის, გადამარჩინე შენი წყალობით. იახვე უფალო, ნუ შემარცხვენ, რადგან შენ მოგიხმობ და ეს შერცხვნენ ბოროტნი და დადუმდნენ ჯოჯოხეთში. და დამუჯდნენ ცრუ ბაგეები, რომელიც უხეშად ლაპარაკობენ მართალზე, ქედმაღლობით და სიძულვილით. რაოდენ მრავალი გაქვს სიკეთე, შენთა მოშიშთათვის რომ ინახავ, შენს მსასწრებელთ რომ განუმზადე ადამიანის ზეთა წინაშე. შეიფარე ისინი შენი პირის საფარველქვეშ, ადამიანის ხილკებისგან დაიცავი ისინი, ენით მომხდარი დავით არავისაგან. კურთხეულ არს იახვე უფალი, რომ მომევრინა თავისი საკვირველი წყალობა გამაგრებულ ქალაქში. და მე ვფიქრობდი წრწოლით, მოწყვეტილი ვარ შენთა თვალთაგან, მაგრამ შენ ისმინე ხმა ჩემი მუდარისა, როცა მოგიხმობდი. შეიყვარეთ იახვე უფალი, მისნო წმინდანო, ერთგულ სიცავს იახვე უფალი და მრავალკეცად მიუძღავს ამ პარტავნებს. გამხრნდი და გული გაიმაგრეთ ყველამ, ვისაც იახვე უფლის მოლოდინი გაქვთ. ფსალმონი 32 მოძღვრება დავითისა. ნეტარია, ვისაც ეპატია დანაშაული, ვისი ცოდების დაიფარა. ნეტარია კაცი, ვისაც იახვე უფალი ცოდოს არ ჩაუთვლის და ვის სულშიც არ არის სიყალბე. როდესაც ვდუმდი, გაცვითა ჩემი ძვლები ყოველდღიურმა გოდებამ ჩემმა, რადგან დღისი და ღამით მძიმდებოდა შენი ხელი ჩემზე, სინედლე ჩემი შეიცვალა ზაფხულის გვალვით. სელა. ცოდა ჩემი გაუწყდა, ბრალი ჩემი არ დამიმალავს, თქვი, ვაღიარებ ჩემს ცოდებს იახვე უფლის წინაშე და შენ მომიტევე დანაშაული ჩემი ცოდვისა. სელა. ამიტომ ილოცავს შენს მიმართ ყველა წმინდა შეწყნარების ჟამს, თუნდ იყოს წარღვნა წყალთა მრავალთა, ვერ მისწვდება მას. შენ ხარ მფარველი, გაჭირებისგან მიცავ, ხსნის სიხარული შემომარტყი გარს. სელა. გასწავლი შენ და დაგაყენებ სწორ გზაზე, რომლითაც ივლი თვალს დავიჭერ შენზე. ნუ იქნები დარცაც ცხენი და ვითარცა ჯორი უგუნური. ლაგამი და აღვირია მისი მოსართავის შესაკავებლად, რომ შენ არ მოგიახლოვდეს. მრავალი სატკივარი აქვს ბოროტს, იახვე უფალზე მინდობელი კი წყალობით არის გარემოცული. იხარეთ იახვე უფლის მიერ და იმხიარულე წმინდანებო და იზეიმეთ გულით მართლებო. ფსალმონი 33. იხარეთ მართალნო იახვე უფალში, გულწრფელებს შეშვენით შექება. ადიდეთ იახვე უფალი ქნარით, 10 სიმიანი ებრნით უგალობეთ მას. უგალობეთ მას გალობა ახალი, უკეთ ააწყეთ ჰანგი მოძახილით. რადგან სწორია სიტყვა იახვე უფლის და ყოველი საქმე მისი ჭეშმარიტია. უყვარს სიმართლე და სამართალი. იახვე უფლის წყალობით სავსეა ქვეყანა. იახვე უფლის სიტყვით შეიქმნა ზეცე და მისი ბაგეების ქარით მთელი მისი საკრებულო. შეკრიბა ვითარცა ტიკში წყლების ზღვისანი, საცავებში მოათავსა ობსკრულები. გეშინოდეს იახვე უფლისა მთელ დედამიწას. ეშინოდეს იახვე უფლისა მთელ დედამიწას, თრთოდეს მისგან ყველა მკვიდრის სამყაროსი. რადგან მან თქვა და შეიქმნა, მან ბრძანა და არსებობს. იახვე უფალი ჩაშლის ხალხების აზრებს, გააცამტვერებს ხალხების ზრახვებს. აზრი იახვე უფლისა იარსებებს მარადიულად და თაობიდან თაობამდე ზრახვანი მისნი. ნეტარ არის ხალხი, ვისთვისაც ღმერთი არის იახვე უფალი, ხალხი მისდა სამემკვიდროდ ამორჩეული.
ზეციდან იმზირება იახვე უფალი ხედავს ყველა ადამიანს. თავისი საბრძანისიდან უთვალთვალებს ქვეყნის ყველა მკვიდრს. მან შექმნა გული თითოეულისა და სვდება ყველა მათ საქმეს. მეფეს ვერ უშოლის ჯარის სიმრავლე, გმირს ვერ იხსნის დიდი ძალა. უიმედოა ცხენის შვილისათვის და თავისი ჯარების სიმრავლე ვერ იხსნის. აი თვალი იახვე უფლისა მის მოშიშთა თავზე, ვინც მის წყალობას ელის, რომ იხსნას მათი სული სიკვდილისაგან და ასაზრდოო სიმშილობის დროს. ჩვენი სული მომლოდინია იახვე უფლისა, ის არის დამხმარე და მფარველი ჩვენი, რადგან მისით ხარობს ჩვენი გული, რადგან ვესასოებით მის წმინდა სახელს. იყოს ჩვენ და მიახვე უფალო შენი წყალობა, რადგან შენზე ვამყარებთ იმედს. ფსალმონი 34 დავითისა. როცა სიგიჟე მოიგო აბიმელექის წინაშე და განიდევნა და წავიდა. განვადიდები იახვე უფალს ყოველ ჟამს, მარადის სიამისი ქება ჩემს ბაგეებზე. იახვე უფლით იქადის ჩემი სული, მოისმენენ მშვიდნი და გაიხარებენ. ადიდეთ იახვე უფალი ჩემთან ერთად და განვადიდოთ მისი სახელი ერთობლივად. მე მოვიძიე იახვე უფალი და მიპასუხე და გამომიხსნა ყველა ჩემი განსასწრებისაგან. მისი შემყურენი განათებულა და მათი პირი არ შერცხვენილა. აგერ გლახაკმა მოუხმო და იახვე უფალმა მოისმინა და ყველა გასაჭირისაგან იხსნა. დაიბანაკებს ანგელოზე იახვე უფლისა, მის მოშიშთა ირგვლივ და გადაარჩეს მათ. განიცადეთ და ნახეთ, რომ კარგია იახვე უფალი, ნეტარება მას, ვინც მასია მინდობილი. მოიშიშეთ იახვე უფლისა, წმინდანო მისნო, რადგან არ აქვს შეჭიროება მოშიშთა მისთა. დიდარნი გაღატაკდებიან და დაიმშევიან, ხოლო იახვე უფლის მაძიებლებს არავითარი სიკეთი არ მოაკლდებათ. მოდით შვილებო, მომისმინეთ, იახვე უფლის მოშიშებას გასწავლით თქვენ. ვინ არის კაცი, რომელსაც სურს სიცოცხლე, უყვარს დღეგრძელობა სიკეთის სანახავად? შეიკავე შენი ენა სიბოროტისაგან და ბაგენი შენი ცფიერი სიტყვებისაგან. ერიდე ბოროტებას და ქმენ კეთილი, ეძიე მშვიდობა და მიღყევი მას. იახვე უფლის თვალები მიპყრობილია წმინდანებისაკენ და მისი ყურები მათი ღაღადისაკენ. პირი იახვე უფლისა ბოროტმოქმედა წინააღმდეგ, რათა წარხოცოს დედამიწიდან მათი სახსენებელი. მოუხმობენ და ისმენს იახვე უფალი და იხსნის ყველათ გასაჭირისაგან. ახლოვე იახვე უფალი გულმოდრეკილებთან და სულით მორჩილებს იხსნის. მრავალი სიავე ხვდება მართალს და ყველაფრისგან იხსნის იახვე უფალი. ის იცავს მის ყოველ ძვალს, მათგან ერთიც არ შეიმუსრება. მოკლავს ცოდვის ბოროტება, ხოლო მართლის მოძულენი პასუხს აგებენ. იხსნის იახვე უფალი თავის მორჩილთა სულებს და პასუხს არაგებენ, ვინც მასზეა მინდობილი. ფსალმონი 35 დავითისა. ედავე იახვე უფალო ჩემს მოდავეებს, ებრძოლეთ ჩემს წინააღმდეგ მებრძოლთ. მოიმარჯვე ფარი და ჯავშანი და აღზრდეთ ჩემ და შესაწევნად. იშიშვლე მახვილი და გზა გადაუკეტე ჩემს მდევნელებს. უთხარი ჩემს სულს, შენი მხსნელი ვარ. შერცხვენ და გაწმილდნენ, ვინ ჩემს სულს ეძებენ. უკუიქცენ და სირცხვილ ნაჭამნი დარჩნენ ჩემზე სიავის მაფიქრალნი. შეიქმნენ ვითარცა მტვერი ქარის წინაშე და იახვე უფლის ანგელოზმა უკუაგდოს ისინი. იყოს მათი გზები ბნელი და მოლიპული და იახვე უფლის ანგელოზის დევნიდეს მათ. რადგან უმიზეზოდ დამიგეს ხაფანგი, უმიზეზოდ გაუთხარეს ორმო ჩემს სულს. დაეწიოს მას უბედურება მოულოდინა და მახეში, რომელიც მოამზადა თვითონ გაებას, დასახუპავად ჩავარდეს შიგ. ჩემი სული კი იხარებდეს იახვე უფლით, ილხედეს მისი შემწეობით. ყოვანი ძვალნი ჩემი იტყვიან, იახვე უფალო, ვინ არის შენი მსგავსი? შენი, რომელიც იხსნის წყალსაწყალს ძირისაგან, ღარიბ და ღატაკს მისი მძარცველისაგან. აღდგებიან ჩემს მიმართ ბოროტით სრულმოწმენი, რაც არ ვიცი იმას მკითხავენ. კეთილის წილ ბოროტით მიხდიან, ჩემი სულის დაობლებას სურთ. ხოლო მე კი მათი სნეულები ჟამს ძაძებს ვიცვამდი, ჩემს სულს მარხვით ვაძაბუნებდი და ჩემი ლოცვა ჩემთან მებრუნდებოდა. თითქოს ჩემი მეგობარი ყოფილიყოს ჩემი ძმა, ისე დავდიოდი სევდიანი, დედას რომ დასტირის კაცი ისე დამდაბდი მგლოვიარობაში. ისინი კი ჩემი მარცხის ჟამს ხარობდნენ და ერთად იკრიბებოდნენ და იკრიბებოდნენ ჩემს წინააღმდეგ სულ დაბალნი და არ ვიცი რატომ. სულს მიგდეჯდნენ და არ მეშვებოდნენ. პირფერული მანჭვა დაცინვით აღჭენდნენ კბილებს ჩემს წინააღმდეგ. უფალო, რამდენ ხანს უყურებ? დამიბრუნდა ჩემი სული მათი გაპარტახებისაგან, ლომებისაგან ეს ერთი ჩემი სიცოცხლე. მადლობას გეტყვი დიდ ეკლესიაში, მირიად ხალხში შეგასხამ ხოტბას. არ გაიხარონ ჩემზე მტრებმა ტყუილუბრალოდ ჩემი მოძულენი უმიზეზოდ თვალით ანიშნებენ ერთი მეორეს. რადგან მშვიდობაზე არ ლაპარაკობენ და ქვეყნიერების მორჩილთა მიმართ მზაკრობას ფიქრობენ. ფართოდ გააღეს პირი ჩემზე თქვეს, ოხო, იხილეს თვალმა ჩვენმა. შენ რომ ნახე იახვე უფალო, ნუ დადომდები ჩემო ბატონო, ნუ განმერიდები მე. გამოიღვიძე განსაკითხავად ჩემ და ღმერთო და ბატონო ჩემო, ჩემი დავის გასარჩევად. გამასამართლეს შენი სიმართლით იახვე უფალო, ჩემო ღმერთო და ნუ რამე გაიხარებს ჩემზე. ნუ იტყვიან თავიანთ გულში, ოხო, ასე გვენება. ნუ იტყვიან ჩავყლაპეთ იგი. შერცხვნენ და გაწმიდნენ ყველანი, ვისაც ჩემი ცუდი უხარია. სირცხვილით შეიმოსონ, ვინც ჩემთან მედიდურად იქცევა.
იგალობონ და იმხიარულონ ჩემი სიმართლის მსურველებმა და თქვან მარაჯამს განდიდდეს იახვე უფალი მისი მორჩილისთვის მშვიდობის სურველი. ჩემი ენა იღაღადებს სიმართლეს შენსას და ქებას შენსას დღენიაдаг. ფსალმუნი 36. გუნდის ლოტვარს იახვე უფლის მორჩილის დავითისა. ბიციერება ცოდვილის ამბობს ჩემს გულში არ არის შიში ღმერთისა მის თვალთა წინაშე. რადგან ქლესაობს მასთან თითქოს ეძებს მის დანაშაულს რომ შეაძულოს. მისთა ბაგეთა სიტყვები სიცრუეა და სიყალბეა ჭკუ არ ყოფნის რომ კეთილი ქნას. უსამართლობას ფიქრობს თავის არაცელზე უკეთურ გზას ადგება ბოროტს არ თაკილობს. იახვე უფალო ზეცამდეა შენი წყალობა ჭეშმარიტება შენი ღრუბლებამდე სიმართლე შენი ვითარცა მთები უფლისა სამართალნის შენი ღრმა უფსკრულივით ადამიანსა და პირუთს შენ შველი იახვე უფალო რაოდენ ძვირფასია შენი წყალობა ღმერთო და ადამის ძენი შენს მთების ქვეშ აფარებენ თავს დაპურდებიან შენი სახლის ცხიმი და შენთა სიტყვოთა ხევიდან შეასმევ მათ რადგან შენთან არის წყარო სიცოცხლისა შენი შუქით ხედავ სინათლეს მოვფინე წყალობა შენი შენს მაღიარებლებს და სიმართლეს შენი გულს ფელებს ნუ მოაღწევს შემთან ფეხი ამ პარტავნის და ხელი ბოროტა ნუ გამდევნის მე იქ დაესწრენ მოქმედი უსამართლობისა და დაენარცხენ და აღარ ძალუთ წამოდგომა ფსალმუნი 37 დავითისა ნუ შეეხარბები ბოროტ მოქმედებს ნუ გსჯურს მათი ვინც უკანონობას ჩადეს რადგან ბალახივით მალე გახმებიან და მწვანერივით დაჭკნებიან მიენდე იახვე უფალს და ქმენ კეთილი დაემკვიდრე ქვეყანაზე და მწყემსე სიმართლე ის სიამოვნე იახვე უფლის მიერ და ის აგისრულებს გულის წადლის მიაქციე იახვე ღმერთზე შენი გზასავალი მიანდე მას და ის აღასრულებს ის გამოიტანს ნათელივით სიმართლეს შენსა და შენს სამართალს შუა დღესავით დაიმორჩილი იახვე უფალს და დაელოდე მას ნუ შეგშურდება თავის გზაზე წარმატებულის კაცისა რომელიც ბოროტს იზრახავს მოეშვი მრისხანებას და მიატოვე გულის წრომა ნუ გამძვინ ვარდები ვინც თუ არ გაბოროტდე რადგან ბოროტ მოქმედი ამოწყდებიან და იახვე უფალზე მინდობლნი დაიმკვიდრე მექვეყნიერებას კიდევ ცოტას და აღარ იქნება ბოროტი დაუკვირდები მის ადგილს და აღარ იქნება იგი ხოლო თავმდაბალნი დაიმკვიდრე მექვეყნიერებას და დაამდებიან დიდი მშვიდობით ცუდი განზრახვა აქვს ბოროტს მართლის მიმართ და კბილებს აღჭენს მის წინააღმდეგ უფალი დასცინოს მას ვინაიდან ხედავს რომ მოდის მისი დღე მახვილი შიშრეს ბოროტებმა და მოზიდეს თავიანთი მშვილდები რათა ძირს დასცენ ხარები და ღატაკი და მოსპონ გზიანები მათი მახვილი მათსავე გულს განეწონება და მათი მშვილდი შეიმუსრება მართლის მცირედის ჯობია ცოდვილთა დიდ სიმდიდრეს რადგან კლავები უკეთურთა შეიმუსრებიან ხოლო მართათა შემწე იახვე ღმერთია იცის იახვე უფალმა დღენი უცოდველთა მათი მემკვიდრეობა უკუნისამდე იქნება არ შერცხვებიან სიავის ჟამს და შიმშილის დღეებში დაპურდებიან რადგან ბოროტნი დაიღუპებიან და მტერნი იახვე უფლისა ვით ნასუკი ცხვარნი გაქრებიან ვით არცა კვამლი გაქრებიან ბოროტი ისესხებს და არ გადაიხდის მართალი კი შეიბრალებს და მისცემს რადგან მის მიერ ნაკურთხნი დაიმკვიდრე მექვეყანას და მის მიერ დაწყევლნი კი ამოწყდებიან იახვე უფლის მიერ წარიმართება ნაბიჯნი კაცისა და მის გზას შეიყვარებს კიდეც რომ წაბორძიგდეს არ დაეცემა რადგან იახვე ღმერთია დასახდენი მისი ხელისა ყმაწვილი ვიყავი კიდეც რომ მოხუცდი და არ მინახავს მართალი კაცი მიტოვებული და მისი მოდგმა პურზე ხელგაწვილი ყოველ დღე მოწყალებას გაიღებს და გაასესხებს და მისი შთაუმავალი კურთხეულია ერიდე ბოროტს და ქმენს სიკეთე და იარსებებს სამარადჯამოდ რადგან იახვე უფალს სამართალი უყვარს და არ მიატოვებს თავის წმინდებს სამარადისოდ დაცულნი იქნებიან ბოროტა ნაშიერი კი ამოწყდება მართალნი დაიმკვიდრე მექვეყანას და იარსებებენ მასზე უკუნისამდე მართალს და ბაგანის სიბრძნეს წარმოთქვამენ და მისი ენა სიმართლეს ილაპარაკებს რჯული მისი ღმერთისა მის გულშია არ დაუსხდება ნაბიჯები ბოროტი უთვალთვალებს წმინდას და მის მოკვლას აპირებს მაგრამ იახვე უფალი არ მიატოვებს მის ხელში და არ გაამტყუნებს მისი განკითხვის ჟამს მიანდე იახვე უფალს და დარჩი მის გზაზე და ის გამაღლებს რომ დაიმკვიდრო ქვეყანა და დაინახავ უკეთურთა განადგურებას მინახავს ბოროტი გამძვინვარებული ფესვგადგმული ვით არც ახი ამწვანებული მაგრამ გადაიარა და აჰა აღარ არის დავეძე მას და ვეღარ პოულობ დაიცავი უმანკოება და ნახე სისწორე რადგან მომავალი ეკუთვნის მშვიდობიან კაცს ხოლო ბრალეული ერთერად მოისპობიან ბოროტთა მომავალი გადაშენდება ხოლო წმინდათა შვილა იახვე უფლისაგანაა ის არის მათი მფარველი გაჭირვების ჟამს და დაეხმარება მათ იახვე უფალი და დაიხსნის ბოროტთაგან და უშოლის რადგან მასზე არიან მინდობილნი ფსალმუნი 38 ფსალმუნი დავითისა გასახსენებელი იახვე უფალო შენი განრისხებისას ნუ მომხილებ და შენი რიცხვის ჟამს ნუ დამსჯი
რადგან შენი ისრები ჩემშენ განწონილი და შენი ხელი მამძიმებს მე. არ არის ჯანსაღი ადგილი ჩემს სხეულში შენი რიცხვის გამო. არ არის მშვიდობა ჩემს ძვლებში ჩემი ცოდვის გამო, რადგან ცოდვანი ჩემი გასცილდნენ ჩემს თავს, მძიმე ტვირთვით დამძიმდნენ ჩემზე. აყროდნენ და დალპნენ ჩემი წყლულები ჩემი უგუნურების გამო. წელში მოვიხარე ერთობ დამდაბლი. თელ დღეს ნაღვლიანი დავიარები, რადგან ჩემი წელი გათანგულია სიცხი და აღარ არის ჯანსაღი ადგილი ჩემს სხეულში. დავუძლურდი და დავძაბუნდი მეტისმეტად, ვღრიალებ ჩემი გულის ატკივრით. უფალო, შენს წინაშეა ყველა ჩემი სურვილი და ჩემი ოხრაც დაფარული არ არის შენგან. ჩემი გულით რთის ძალღონე განმიდგა და თვალთა ჩემთა სინათლე აღარც ის არის ჩემთან. ჩემი მოყვარული და მეგობარი განერიდნენ ჩემს წყლებს და ჩემი ახლობლების შორს განმიდგნენ. მახე დამიგეს ჩემი სულის მაძიებლებმა, ჩემი სიავის მსურველები ბჭობენ ჩემს დაღუპვაზე და მთელს დღეს მზაკრობაზე ფიქრობენ. მე კი ვერ ვისმე ვითარცა ყრუ და ვითარცა მუნჯი პირს რომ ვერ აღებს. და დავუგონე კაცს, რომელსაც არ ესმის და რომლის ბაგეებსაც არ გააჩნია პასუხი. რადგან შენ გელოდებოდი იაჰვე უფალო, შენ უპასუხე იაჰვე უფალო ღმერთო ჩემო. რადგან თქვი, ნუმს გაიხაროს ჩემზე, თუ ფეხი გადამიბრუნდა გაპატონდებიან ჩემზე. მარცხისათვის მე მზადა ვარ და ჩემი სატკივარი ჩემს წინაა მუდამ. რადგანაც ჩემს ბრალს განმაცხადებ ვიდარდებ ჩემს ცოდვაზე. ჩემი მტრები კი ცოცხლობენ, ძლიერდებიან და მრავლდებიან ჩემი ამაოდ მოძულენი. კეთილის ბოროტის გადამხდენი მტრობენ იმისთვის, რომ კეთილს ვცდილობ. ნუ მიმატოვებ იაჰვე უფალო ღმერთო ჩემო, ნუ განმეშორები, გამოუშვერე ჩემს შესაწევნად უფალო მშველელო ჩემო. ფსალმუნი 39. გუნდის ლოტბარს იედუთუნს, დავითის ფსალმუნი. ვიფიქრე დავიცავ ჩემს გზებს, რომ არ შევწოდო ჩემი ენით. ალიკაპს ავიკრავ პირზე, ვიდრე ბოროტი იმყოფება ჩემს წინაშე. მთლიანად დავმუჟდი, დავმდობდი სიკეთეზეც კი, მაგრამ ვაება გამეძლიერდა. გახურდა გული ჩემს შიგნით, ჩემს აზრებში ცეცხლი აღეგზნო. ვიწყე ლაპარაკი ჩემი ენით, მაუწყი იაჰვე უფალო ჩემი აღსასრული და როგორია ხანგრძლივობა ჩემი დღეების. შევიტყო რა არის ჩემი ბედისწერა. აჰა, გოჯებით მომეციმე დღენი, ხოლო ჩემი სიცოცხლის ხანი არაფერია შენს წინაშე. ჭეშმარიტად ერთი ამოს უთქვა კაცის სიცოცხლე. სელა. ამიტომ აჩდის დადენები ადამიანი, მაგრამ ამაოდ ფაცი ფუცობს, აგროვებს და არ იცის ვის დარჩება. და ახლა რას ველი ბატონო, შენზეა ჩემი იმედი. ყოველი ჩემი ბრალისაგან გადამარჩინე, ნუ გამხდი ბრიყვის სალანძღავად. დავდუმდი ბაგეს ვეღარ ვაღებ, რადგან შენ ქმენ ამგვარად. ამარიდე სასჯელი შენი, გავილია შენი მომსვლელი ხელით. თუ ცოდვისათვის მხილებით დასჯი ადამიანს, ვითარცა ჭჭილი გაილება მისი მშვენება, მხოლოდ ამაოება ყოველი კაცი. სელა. მოისმინე ჩემი ლოცვა იაჰვე უფალო და ჩემს ვედრებას ყური მოაპყარ. ჩემი ცრემლის მიმართ ნუ დადუმდები, რადგან მწირი ვარი შენ და შენ ერთი ხიზანი ვითარცა ჩემი მამა პაპანი. მზერა მომაშორე რათა მომაგრდე, ვიდრე წავიდოდე და აღარ ვიქნებოდე. ფსალმუნი მე-40, გუნდის ლოტბარს დავითის ფსალმუნი. მტკიცედ ვესავდი იაჰვე უფალს, ყოლი მომაპყრო და მოისმინა ჩემი ვედრება. და მომიყვანა საზარელი ორმოდან, გავვალი დაფიდან და დააყენა კლდეზე ფეხნით ჩემნი, წარმართა ჩემი ნაბიჯები. და მისცა ჩემს ბაგეებს ახალი გალობა, განსადიდებლად ჩვენი ღმერთისა. ბევრი ნახავს და შეეშინდება იაჰვე უფლისა და მიენდობა მას. ნეტარ არის კაცი, ვინც იაჰვე უფალზე ამყარებს იმას და არ მიმართავს ყადნიერ და სიცრუის მოტრფიალად. იაჰვე უფალო ღმერთო ჩემო, დიდია სასწაულნი, შენ რომ მოიმოქმედე და ჩანაფიქრები ჩვენს მიმართ. ვინ შეგედრება შენ? ვიქადაგებ და ვილაპარაკებ მათზე, მაგრამ ძნელია სათქმელად. მსხვერპლი და შესაწირავების არის სურვე, ყურები გამიმახვილე. სრულად დასაწველი და ცოდვის მსხვერპლი არ მოგითხოვია. მაშინ თქვი, აი მოვედი წიგნის გრაგნიჩის წერია ჩემთვის. შენი სურვილი შესრულება მინდოდა ღმერთო და ჯური შენი ჩემს გულშია. შენ სიმართლეს მოვუთხრობდი დიდ კრებულს და აჰა ბაგენი ჩემი არ მომიკუმავს იაჰვე უფალო შენ უწყი. შენი სიმართლე არ დამიფარავს ჩემს გულში. შენს ერთგულებას და შენს ხსნაზე ველაპარაკობდი. შენი წყალობა და ჭეშმარიტება არ დამიმალავს დიდი კრებულისათვის. შენ იაჰვე უფალო არ დამილიო შენი თანაგზნობა. შენი წყალობა და შენი ჭეშმარიტება მუდამ მიცავენ მე. რადგან გარეშე მომეხვია ურაცხელი უბედურება, წამომეწივნენ ცოდვანი ჩემნი. არ შემეძლო დანახვა, ჩემი თმის ბეწვებზე მეტად მომრავლდნენ და გულმა მიმატოვა. ისურვე იაჰვე უფალო, ჩემი დახსნა იაჰვე უფალო, ჩემს დასახმარებლად გამოეშურე. და ეს შეწყვენ და გაწმიდნენ, ვინც ჩემი სულის დაღუპვას ეძებენ. უკუიქცენ და წარხდნენ ჩემი ავის მდომნი. და ეს შეძრწოლდნენ სირცხულისგან, ვინც მეუბნებოდა, ოხო, გაიხაროს და გამხიარულდეს ყველა, ვინც შენ გეძებს. შენი შველის ყოყარულება მუდამ თქვან, დიდია იაჰვე უფალი. ხოლო მე ღარიბ ღატაკი ვარ, უფალი იფიქრებს ჩემზე.
ჩემი დამხმარე და მხსნელი შენახარ ღმერთო ჩემო, ნუ დააყოვნებ. ფსალმუნი 51. გუნდის ლოტბარს დავითის ფსალმუნი. ნეტარ არის ვინც ფიქრობს ღატაკზე, უბედურების დღეს გადაარჩევს მას იახვე უფალი. იახვე უფალი დაიცავს მას და აცოცხლებს და ბედნიერი იქნება ქვეყანაზე და შენ არ გადასცე მათი მტრების სურვილისამებრ. იახვე უფალი გაამაგრებს მას მისი სნეულების სარეცელზე, თელს მის სარეცელს შენს შეცვლი მისი ავადმყოფობის ჟამს. იახვე უფალო, შემიწყალე, განმიკურნე ჩემი სული, რადგან შეგცოდე. ჩემი მტრები ავსიტყვიან ჩემზე, როდის მოკვდება და გაქრება მისი სახელი? და თუ მოვა ჩემს სანახავად ტყუილს ილაპარაკებს, მისი გული სიცრუეს ხსავს. გარეთ გავა და იმასო ილაპარაკებს. ერთთავად ჩემზე ჩურჩულებენ ყველანი, ვინც მოძულია ჩემი. ბოროტს ფიქრობენ ჩემზე, სისაძაგლი აცუნდრუკებს მას, ვინც ერთხელ დაწვა ვეღარ წამოდგება. ჩემმა განუყრელმა მეგობარმაც კი ვის იმედიც მქონდა, ვინც ჩემს პურს ჭამდა, წიხლი ჩამაზილა. ხოლო შენ იახვე უფალო, შემიწყალე და წამომაყენე და მე მივუძღავ მათ. ამით ვიცოდი რომ გიყვარდი, რომ არ გაიხარებს მტერი ჩემზე. და ჩემი უბიწოებისათვის შემეწევი და შენს წინაშე დამაყენებ სამარადისოდ. კურთხეულ არს იახვე უფალი ღმერთი ისრაელისა უკუნითი უკუნისამდე. ამინ ვე ამენ. ამით დასრულდა პირველი წიგნი.